30 აგვისტოს ტყიბულში საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფისა და საქნახშირის ინიციატივით მეშახტის პროფესიული დღე აღინიშნა. ამ დღეს ასობით ადამიანი შეიკრიბა და სახალხო ზეიმი გაიმართა. კომპანიის ინიციატივით მეშახტის დღის აღსანიშნავად წელს ქალაქის ცენტრში სპეციალური საბავშვო გასართობი კუთხეც მოეწყო. პატარებისთვის გაიმართა თოჯინების სპექტაკლი, ცნობილი მულტიპლიკაციური ფილმების კოსტუმირებულმა გმირებმა ბავშვებისთვის სხვადასხვა გასართობი, თამაშები და შოუ წარმოადგინეს. გაიმართა ილუზიონისტის საჩვენებელი ნომრები, მოეწყო სპეციალური კუთხე, სადაც პატარებს საშუალება ჰქონდათ საყვარელ კოსტუმირებულ გმირებთან ერთად საკუთარი ხელით დაემზადებინათ აპლიკაციები, გაეფერადებინათ სურათები და დაეხატათ ნახატები. აქვე გაიმართა სპორტული და შემეცნებითი აქტივობებიც. დასასრულს კი პატარა სტუმრები კომპანიამ ნაყინებითა და ლიმონადებით დაასაჩუქრა. მინდა თელ ტკებულს მიულოცო დღევანდელი დღე, მეშახტეთა დღე, რომელსაც ესე ლამაზად აღნიშნავთ. განსხვავებული განწყობაა თვითონ ქალაქში, თითოეულ მოქალაქეში. მე თვითონ ჩემი ოჯახით, ჩემი პატარებით მოვედი და მინდა უსურვო ყველა მეშახტეს ცხოვრებისეული პირობების გაუმჯობესება და ესეთი ლამაზი და მრავალი დღესასწაულის აღნიშვნის ხალისი. გულოცავ მეშახტეებს ამ დღეს იშვიათი ასეთი დღეების აღნიშვნა და მადლობა ამ დღის ორგანიზატორებს. ძალიან მიხარა, რომ ესეთი კარგი ღონისძიება გაიმართლა. ჩვენს ქალაქში იმედი მაქვს, ყოველთვის იქნება ესეთი კარგი ბავშვებისთვის გასართობი ღონისძიებები და რა ვიცი, ყველაზე მეტად ალბათ მომეწონა ცეკვა და რა ვიცი, ბავშვები ძალიან ერთობოდნენ. ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად ამ დღეს ქალაქის ცენტრში უამრავი მოწვეული სტუმარიც იმყოფებოდა. მეშახტეთა ქალაქს და საქნახშირში დასაქმებულ მეშახტეებს პროფესიული დღესასწაული კომპანიის ხელმძღვანელობამ, საქართველოს პარლამენტის წევრმა ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაბიძემ, პრეზიდენტის რწმუნებულმა იმერეთის მხარეში ზაზა მეფარიშვილმა და ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა რობიზონ გვენეტაძემ მიულოცეს. მინდა პირველ რიგში ყველა მეშახტეს მივულოცო პროფესიული დღესასწაული. ძალიან დიდი თანაგრძნობა მინდა გამოუცხადო იმ ოჯახებს, რომელთა წევრები შახტებში დაიღუპნენ, რადგან ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი გვყავს, რომელიც შეეწირა აი ამ გმირულ პროფესიას. რა უნდა გაკეთდეს მეშახტეებისათვის? პირველ რიგში ეს არის მათი შრომითი პირობების გაუმჯობესება და ეს არის ხელფასების მომატება, ასევე საპენსიო ასაკის შემცირება. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ერთის მხრივ საქართველოს მთავრობა, ხოლო მეორეს მხრივ კომპანია GIG ჯგუფი, რომელიც ნამდვილად ბევრ ამას აკეთებს იმისათვის, რომ ტყიბულში იყოს რაც შეიძლება მეტი ადამიანი დასაქმებული შახტებში, უახლოესი ორი წლის განმავლობაში მართლაც მნიშვნელოვან ნაბიჯებს გადადგამენ მეშახტეებისათვის მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. ტყიბულში ეს ნამდვილად სახალხო დღესასწაული არის. მე მინდა მადლობა უთხრა ყველა მეშახტეს მათი მძიმე სამუშაოსათვის და თუ რა შედეგს აძლევენ ისინი ქალაქს და ვიმედოვნებ, რომ როგორც ტყიბულნახშირის ხელმძღვანელობა, ასე ქალაქ ტყიბულის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა მაქსიმალურად შეეცდება მათი სამუშაო პირობების გამოძიებას. ესეთი დღე ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული მეშახტისთვის, ვინაიდან მათი პროფესიული დღესასწაული ეს. ჩვენ ვაქციეთ უკვე ტრადიციად მეოთხე წელი აღნიშნავთ ამ დღეს და მომავალშიც რა თქმა უნდა უფრო უკეთესად, უფრო მასშტაბურად რა თქმა უნდა დავგეგმავთ ამ ღონისძიებებს და აღნიშნავთ ჩვენი თითოეული მეშახტი და თითოეული სამთოლის პატივისცემა. დღესაც უკვე ვაცხადებ ოფიციალურად, როგორც შემდგარი პირდაპირ წესით დარჩეული გამგებელი, რომ მეშახტეების ქომაგი მათზე მზრუნავი იქნება მუნიციპალიტეტი და ვეცდებით საქნახშირის ხელმძღვანელობასთან ერთად დავგეგმოთ შახტების განვითარების პროგრამა, ხელი შეუწყოთ ფოელექტროსადგურის მშენებლობას, რომელიც გამოცხადდა და ქალაქისთვის მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტას, დასაქმებას მეშახტეების და მათზე ზრუნვას. ყველა მეშახტეს, ყველა ტყიბულელს ულოცავ დღევანდელ დღეს, უსურვებ წარმატებებს, ყოფილიყოს მშვიდობიანი ნახშირი და კარგი ანაზღაურება ჩვენი მეშახტეებისთვის. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ საქნახშირის ხელმძღვანელობასთან ერთად, რომ შახტებში ის რაც არის დაწყებული აღორძინება კიდე გაგრძელდეს და იყოს სტაბილური სამსახური და სტაბილური შემოსავალი ჩვენი მოსახლეობისთვის. საზეიმო ღონისძიებების ფარგლებში დაჯილდოვდნენ საქნახშირის წლის საუკეთესო მეშახტეები, რომელთაც კომპანიის მხრიდან ფულადი ჯილდოები და საპატიო სიგელები გადაეცათ. ამავე დღესვე დაღუპული მეშახტეები გაიხსენეს და მათ სახსოვრად სიმბოლურად ფრანები გაუშვეს.
მეშახტებს მოულოცავთ დღემდელ დღეს. მადლობელი ვარ ადმინისტრაციის, რომ დააფასა ჩვენი მოღვაწეობა. მე ვიმედოვნებ, რომ მომავალში ყველა მეშახტე მიიღებს თავის კუთხის ჯილდოს. სტუმრების საზეიმო განწყობაზე რუსთავი ორის იუმორისტული გადაცემა კომედი შოუს მსახიობებმა და ჯეოსტარის ვარსკვლავებმა იზრუნეს. მუსიკალური ნომრები ნოტიკო ტატიშვილმა, თიკა მახალდიანმა და სალომე ბაკურაძემ წარმოადგინეს. იხარია მთელი გულით, რომ აქ ვარ, ჩემ საყვარელ მხარეში ვარ და ის რომ აღნიშნავ მეშახტის პროფესიულ დღეს, იმიტომ რომ ეს არის ზეიმი მთელი ტყიბულისთვის და მიხარია, რომ ჩვენ შეუერთდით ამ დღესასწაულს. ჩამოვედით ძალიან დიდი სიხარულით, იმიტომ რომ მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია და ზოგადად მნიშვნელოვანია ამ ქალაქისთვის, იმიტომ რომ ეს მე მგონია რომ ასოცირდება ამ ქალაქთან, სადაც ახლა ჩვენ ვართ და მინდა მიულოცო მთელ ქალაქს. ვიყვარს აყოფნა მეორე თვა და კიდევ გვაქვს იმედი რომ კიდევ ჩამოვალთ, იმიტომ რომ ძალიან კარგად ხვდებიან ხოლმე ყოველთვისაც და ახლა რა ნებისმიერ დღესასწაულს რაც დაემთხვევა ჩვენთვის ძალიან სასიყვარულო იქნება, თუ არამარტო მეშახტის დღე, ქვანახშირის დღეს თუ რა გვხდება, თუ იქნება ცერაფის დღე, ნებისმიერ დღეზე ახავ რასაც დაამატებ. მეშახტის დღისადმი მიძღვნილი სახალხო ზეიმი დღის ბოლოს ქალაქის ცენტრში ფერადი ფოერვერკით დასრულდა.